მიმდინარე წლის მარტთან შედარებით 6% შემცირდა იმ ადამიანების რიცხვი, ვინც ფიქრობს, რომ საქართველოში მოვლენები სწორი მიმართულებით ვითარდება. აირა ისკვლევების მიხედვით, მიმდინარე წლის ივლისში გამოკითხულთა 94% ფიქრობს, რომ საქართველოში მოვლენები სწორი მიმართულებით ვითარდება. 31% მიიჩნევს, რომ არასწორი გზით ვითარდება, 15%-ს კი ამ კითხვაზე პასუხი არ აქვს. რაც შეეხება მიმდინარე წლის მარტში იმავე კითხვას დადებითად 60%-მა უპასუხა გერძოდ. გამოკითხულთა 60% მიიჩნევდა, რომ საქართველოში მოვლენები სწორი გზით ვითარდება, 27% არასწორად, დანარჩენმა კი პასუხისგან თავი შეიკავა.